მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც იშლება თქვენთვის, გაიშლება საჯაროდ ტარო რაიდერ ვაითი, ლოსკარაბელოს დასტა. აი ესე გამოიყურება ეს დასტა. ციცამი, აი ესეთია. ესეთია. ლამაზია სხვათაშორის და მომწონს. და თქვენთვის გაიშლება ეს დასტა და აგრეთვე წრიული დასტა. აი ეს. უკლინდან თითქმის აი პერანგი ორივეს ერთნაირი აქვს. ნახეთ. რაღაცა ესეთი. ხო. ესე იგი. თქვენთვის გაიშლება ტაროს კარტი საჯაროდ ასე თემაზე. სამი თვის მოვლენები. რაშიც ეჭვიგებარებათ, მაგრამ ეს აუცილებლად მოხდება, ეს ნამდვილად ახდება. ნამდვილად გიახლოვდებათ ეს რაშიც ეჭვიგებარებათ. ნახოთ რა, დარჩით ვიდეოს ბოლომდე. მიყურეთ მის მინეთ, შეიძლება თქვენთვის იყოს ეს ინფორმაცია, რამდენადაც ტარო ლატარის პრინციპით მუშაობს. თქვენ აირჩიეთ ეს ვიდეო და თქვენია. თქვენია ეს ინფორმაცია. აი ამ სათაურით, აი ამ შინაარსით, სამი თვის მოვლენები, რაშიც ეჭვიგებარებათ, მაგრამ ეს ნამდვილად მოხდება. აბა ნახოთ, შევხედოთ როგორ ხედავს ტარო რაიდერ ვაითი, ბაზიკური ტარო ამ სიტუაციას. მოდი ნახოთ, თქვენი ახლო წარსული როგორ ხედავს. თქვენი ახლო წარსული, შევხედოთ აბა როგორი ახლო წარსული ქონდათ თქვენ. ნახეთ, უნდა გაჩვენოთ. აი აქ ჩანს თქვენი ფიქრები, თქვენი იმედი და გზების ძიება. გამოსავალს ეძებთ წარსულში. წარსულში შეიძლება ითქვას, რომ გრძელი გზა, გზისკენ იყურებით. ამ გზიდან რაღაცა იმედია. იმედი გესახებათ აი ამ გზაზე, შორეული გზიდან. წარმატება ჩანს, რაღაცებს აღწევთ. მიღწეული გაქვთ უკვე, ნახეთ, აი მიღწეულია, ენერგია ჩადებული აი ამ რაღაცა საქმეებში, ხო? აქ ჩანს სამი საქმიანობა. ორი მათგანი, რომელიც უკვე შესრულებული გაქვთ და ბოლოს აი ამ ერთზე ხართ შეჩერებული. იმედი გაქვთ, აი უკვე რაღაცა თითქოს ნახეთ აქ ესეთი წითელი მანტია ცვიან კაცს. რომელსაც კიდევ შეუძლია, კიდევ შეუძლია კი არა, და რწმენა აქვს, იმედი აქვს და ხალისი აქვს, რომ კიდევ მეტი გააკეთოს. და ეს ხართ თქვენ. ეს ვიდეო ეკუთვნის როგორც მამაკაცებს, ასევე ქალბატონებს. წარსულში მიღებული სიხარული, ნახოთ აბა, წარსულში მიღებული სიხარულები. როგორ ხედავს ტარო წარსულში მიღებულ სიხარულებს? გამარჯვება და მარცხები, აბა ნახოთ. წარსულში მიღებული სიხარულები. წარსულში მიღებული სიხარული. თქვენ რისთვისაც მიგიღწევთ, ყველაფრისთვის მიგიღწევთ დიდი მონდომებით, დიდი მონდომების ხარჯზე, დიდი შრომის ხარჯზე, დიდი აქტივობის ხარჯზე. ისე ადვილად თქვენ არაფერი არ მოგდით. ბევრი შეწინააღმდეგების მიუხედავად თქვენ აღწევთ რაღაცას. წარსულში აი ესე ჩანს. აბა ნახოთ, თქვენი გამარჯვება. წარსულში თქვენი გამარჯვება. იყო მარცხიც და იყო გამარჯვებაც. აი ამ გამარჯვებას თითქოს მოყვება მარცხი. გესმით? აი ამ გამარჯვებას თითქოს მოყვება მარცხი. და იცით რა არის? ყოველი მარცხის მერე იწყება რაღაცა ახალი. ნახოთ, შეიძლება ეხლა ზუსტად აი ამ მარცხის პერიოდს განიცდით. ნახოთ აბა როგორ ხედავთ. ეხლა აწყოში თქვენ ხედავთ. იცით როგორ? დაფიქრებული, გაოგნებული, გაკვირვებული, რომ სად აღმოჩნდით, საიდან სად აღმოჩნდით. თქვენი ნაბიჯები მინდა გითხრათ, რომ არასწორად გადადგმულმა ნაბიჯებმა ცოტა არიყო შეცდომები დაგაშვებინათ და ეხლა აი ამ გადასახედიდან, ხო? მიუხედავად იმისა, რომ წარსულში თქვენ მიგიღწევიათ რაღაც სასიამოვნო გამარჯვებისთვის, სასიამოვნო და კარგი წარმატებისთვის, ეს ამ წარმატებამ თქვენ მოგიტანათ მოყვა უბრალოდ ამ წარმატებას მოყვა ვარდნა. რატომ? Ну, ამაზე ჩვენ ძალიან ბევრს საუბრობთ ყველა ვიდეოში თითქმის. ერთ-ერთი მთავარი მიზეზი ალბათ ის არის, რომ თქვენ დაკარგეთ წონასწორობა. აი ეს არის. ოქროშუალედი დაკარგეთ თქვენ.
რაღაცა ზედმეტი ზედმეტობა მოგივიდათ და გადააჭარბეთ, ასე ვთქვათ. სამყარომ გამოგიგზავნათ მადლი, მაგრამ თქვენ კიდევ მეტი და მეტი მოითხოვეთ, ან მეტი და მეტი მეტი და მეტი გამოიღეთ, გამოიტანეთ სამყაროდან თქვენ იმაზე მეტი, რაც გეკუთვნოდათ. და თქვენ ალბათ არც ერთხელ არ გაგხსენებიათ, რომ მადლიერება წარმოგეთქვათ სამყაროს მიმართ. ხო ასეა? ხო ასეა? მადლიერება ერთხელაც არ გაგხსენებიათ თქვენ, რომ აი ამ წარმატების ფონზე თქვენ ერთხელ სამყაროსთვის მადლობა გეთქვათ, ღმერთისთვის მადლობა გეთქვათ. ღმერთო, მადლობთ ამ წარმატებისთვის და ქველმოქმედება და გაგეცათ რაღაცა მადლი გაჭირვებულ ადამიანებზე, გაჭირვებულ მიუსაფარ ცხოველებზე. საჭმელი დაგეყარათ, თუნდაც წყალი დაგეცხათ მიუსაფარი ფისოებისთვის, ცხოველებისთვის, მოხუცებისთვის, მოხუცთა სახლისთვის მიგეტანათ, ჩაგებარებინათ რაღაცა პროდუქტი ან რაღაცა. მოკლედ აქ ჩანს უმადურობა სამყაროს მიმართ. აი ეს არის უმადურობა სამყაროს მიმართ და რაღა გასაკვირია რომ აი ეს მადლი, აი ასეთნაირად დღეს ასე ხართ, მოკლედ. დღეს ასე ხართ, განიცდით, ცოტა არ იყოს მარცხს, რომელმაც გამოიწვია თქვენში ხოლმე გაკვირვება, ან ის გამარჯვება რა იყო, ან ეს მარცხი რა არის. გესმით? რაღაც აი ეიფორიაში ხართ, კიდევ ვერ გამოფხიზლებულ ხართ. რა მოხდა ეს? რა იყო ის დიდი აღმავლობა და რა არის ეს დაღმავლობა? ეს არის ძალიან ბუნებრივი მოვლენა და ეს უნდა მიიღოთ თქვენ, როგორც ცხოვრებისეული აი ესეთი ამპლიტუდა, რომ ადამიანი ხანზევით ადის, ხან ქვევით. ესეა მოწყობილი. სტაბილურობას მოყვება სტაგნაცია და კრიზისი. ის რომ ისევ ესე ჯობია. ესე ჯობია მწვერვალებს მიაღწიოთ, შემდეგ ვარდნა, ისევ მწვერვალებს, მაგრამ ყველაზე კარგი არის ისევ ოქროშუალედის დაჭერა, ოქროშუალედ. მიუხედავად, აი თუნდაც მილიონები შოთ, ხო? მაინც უნდა შეინახოთ თქვენი თავდაბლობა, გაწონასწორებულობა, ვითომ არც არაფერი არ ყოფილა, აი ისე მიიღეთ, გესმით? თუნდაც ლატარიაში მოიგოთ 500,000 ან 1 მილიონი, ხო? ეს არ გეგონოთ, რომ ძალიან დიდი ბედნიერება, ეს არის დიდი ტვირთი. ნუ რავის ნუ გაგეხარდებათ ასეთი დიდი თანხის ხელში ჩაგდების პირიქით თქვენ უნდა იყოთ ფხიზლად და ფრთხილად, რომ სწორედ აი ამ დიდი მადლის, ამ დიდი განსაცდელი და დიდი გამოცდის მიღმა არის ჩასაფრებული ეშმაკი, რომელსაც ბრჭყალები აქვს მომზადებული თქვენთვის, რომ თუ გონივრულად არ მოიქცევით, ის მზად არის, რომ ასე ვთქვათ, წაგართვათ აი ეს რაღაცა მიღწეული. ამიტომ ყველაზე კარგია გაწონასწორებულობა, მადლიერების წარმოთქმა სამყაროს მიმართ. რა ძალიან ძნელია ეს? არ არის ძნელი. მოკლედ, ეხლა ჩვენ ვისაუბრეთ ატყოზე, ეხლა ვთქვათ მომავალი. მომავალი, როგორ ხედავს თქვენს მომავალს? როგორ ხედავს თქვენს მომავალს? ვილაპარაკეთ წარსულზე, წარსულიდან აწყოზე გადმოვედით და აწყოდან ეხლა მომავალზე გადავედით. ეხლა ნახეთ რა ხდება თქვენ. თქვენ ელოდებით რაღაცა ახალს. ეს არის ეს პერიოდი, რასაც თქვენ ეხლა გადიხართ, ეს არის დაფიქრების პერიოდი. გადაფასების პერიოდს გადიხართ თქვენ ეხლა. იმიტომ რომ აი ეს ტკბილი მოგონება, რომელიც თქვენ მოყვებათ წარსულიდან, ხო? ის ტკბილი მოგონება კი იყო ტკბილი როგორ არა, მაგრამ იმან განსაცდელიც გაჩვენათ თქვენ, წარე განსაცდელი. და ეს ყველაფერი უნდა გადააფასოთ, რა იყო, რატომ მოხდა, ისთვის მოხდა ეს ყველაფერი, რას ემსახურებოდა. ამასე თქვენ უნდა დაფიქრდეთ სერიოზულად. მოდი ვნახოთ თქვენი მომავალი. როგორ ხედავს თქვენს მომავალს? თქვენს მომავალს. Ну, ак ჩანს ძალიან ისეთი субуки арасанервиуло ситуация. Пирикит,
თქვენ არ ხართ ის ადამიანი, რომ აი ძალიან დადარდიანდეს რაღაცა. რაღაცა აი სამყაროდან ბოძებულ რაღაც ესეთ განსაცდელსაც ძალიან ლაითად და ძალიან მსუბუქად ღებულობთ, თითქოს შეგნებულად, რომ ეს ესე უნდა იყოს, ეს ესე არის საჭირო და ამას ღებულობთ თქვენ და მე მომწონს, ეს არის სიბრძნე, თქვენი სიბრძნე. აბა ვნახოთ. ზოგი მაგალითად საგონებელში ჩავარდებოდა, დედა ეს რა დამემართა, დედა რამდენი რამე და და შეიძლება რა ვიცი რაღაცა დაემართოს ადამიანს, მაგრამ რა დაუშვათ რაღაცა დაგემართათ, მე ამითი უშველით თქვენ საქმეს, ხო ვერ უშველით, ამიტომ სიმშვიდე, სიწყნარე და გაწონასწორებულობით უფრო მეტად შეძლებთ თქვენ თქვენი თავის ამოყვანას აი ამ ჭაობიდან. აქ ჩანს მართლაც თქვენი ახლანდელი მდგომარეობა, აი ნახეთ თქვენი ახლანდელი მდგომარეობა, რომელიც საჭიროებს თქვენს ამოყვანას ამ ჭაობიდან. არის რა თქმა უნდა შანსი, არის პერსპექტივა, რომ თქვენ ამოხვიდეთ აი ამ სტაგნაციიდან, ამ გაურკვევლობიდან და ამ განსაცდელიდან. აი ნახეთ, ჩანს ასეთი რაღაცა მინიშნებების სახით, ნიშნების სახით, თქვენ თუ ყურადღებით იქნებით, თქვენ არ გაგეპარებათ ეს და დაინახავთ, რომ სამყარო გეგზავნით ნიშნებს, რომელიც მოასწავებს რაღაც წარმატებას. იგივეს არა, იგივეს არა, მაგრამ ეს არის, როგორ იცით, თითქოს წამახალისებელი, თითქოს რაღაცა ბონუსები, ბონუსები იმისათვის, რომ თქვენ გადაიტანეთ ამდენი რაღაცა, თქვენ საკმაოდ იგემეთ მარცხი და სამყარო კიდევ გაძლევთ რაღაცა შანსს, მაგრამ ისეთი შანსი აღარ იქნება. ისეთი წარმატების შანსი აღარ იქნება. ეს ისეთი რამეა, აი ეს კარტი, რომ აქ თქვენი აქტივობაც არის საჭირო, თქვენი ჩართულობა. აბა ვნახოთ თქვენი ჩართულობა როგორ ხედავს აქ. ჯერ აკვირდებით, დააკვირდებით სიტუაციას, აწონ-დაწონით სიტუაციას, ძალიან კარგი. და იცით რა არის, რაღაც რა აი ამ უძრაობის, ასე ვთქვათ, პერიოდიდან. ნახოთ, სად გადადიხართ, აბა შეხედოთ. ჩანს თქვენი მაგიური, ნუ როგორ, ინტუიცია, თქვენი ინტუიცია, თქვენი გონიერება და ეს უკვე მომწონს, იმიტომ რომ წარსულის განსაცდელებმა თქვენ შეგძინათ დიდი, შეგძენთ უბრალოდ, შეგძენთ დიდ გამოცდილებას, დიდ სიბრძნეს. აი სწორედ ეს არკანი არის ის სიბრძნე, რომელიც თქვენ გამოგადგებათ სამომავლოდ. აი ეს არის ზუსტად განსაცდელები, რის საფუძველზე და ჩვენ ვსწავლობთ ნაბიჯი, სწორი ნაბიჯების გადადგმას. აქ ჩანს ენერგია, რწმენა, იმედი, რომ ყველაფერი კარგად იქნება. თუ თქვენ ახლა ქალბატონი ხართ, მაშინ აქ თქვენ ხართ, თქვენ ჩანხართ აქ. ეს არის მაგიური დედოფალი, კვერთხების დედოფალი, რომელიც ფლობს ენერგიას, ჭკუას, გონებას. ესე იგი, ნახეთ, მაგიურ თვისებებსაც თქვენ წარმოიდგინეთ, ტელეპათიურ მაგიურ თვისებებსაც. თუ თქვენ მამაკაცებს ბრძანდებით, მაშინ თქვენ ცხოვრებაში ქალბატონია, ქალბატონი, რომელსაც თქვენ აფასებთ, როგორც აი ასეთი ქალური ღირსებების მატარებელს. არის ჭკვიანი, გონიერი, ბიზნეს ვუმენი, რაღაცა ფინანსური საქმე აქვს თავისი, საკუთარი წარმატებული და კარგად მისდის საქმე, აი რაღაცა ესეთი. მოდით ახლა შევხედოთ წრიულ ტაროს და რას გვეტყვის წრიული ტარო ასეთ შეკითხვებზე. სამითვის მოვლენები ნახოთ. წამით თვეების მიხედვით დავახარისხოთ პირველი, მეორე და მესამე თვე. პირველი, მეორე და მესამე. პირველი, მეორე და მესამე. სამითვის პროგნოზი აქ ჩანს. პირველი თვე უკვე მინიშნებებია რაღაც ისეთი, რომ სერიოზული საქმიანობა ჩანს, ბიზნესი და ასე შემდეგ. მეორე თვეში ჩანს უკვე თქვენი ფიქრი და დაფიქრება, იცით რაზე, რომ რაღაცეები გიშლით ხელს. ეხლა ვნახოთ აბა რა გიშლით ხელს.
ვნახოთ რა გიშლით ხელს მეორე თვეში. რა გიშლით ხელს? ნახეთ, სამყარო ითხოვს თქვენგან მობილიზაციას. ამოტრიალებულია სპეციალურად, იმიტომ რომ აი ესეთი ამოტრიალება ნიშნავს გამოწვევას. თქვენგან რას ითხოვს სამყარო? თქვენგან ითხოვს სამყარო სიბრძნეს, გონიერებას და მეტ აქტივობას. წინააღმდეგ შემთხვევაში თქვენ ვერაფერსაც ვერ მიახსევთ. ამიტომ ეხლავე, დღეიდანვე დაიწყეთ აქტიურობა, დაგეგმეთ თქვენი მიზნები, თქვენი მომავალი, ახლო პერიოდი, ცხოვრება და მოცდის დრო არ არის, მოკლედ, მოცდის დრო არ არის და ვნახოთ, აი აქაც ჩანხართ თქვენ ეხლა, ვნახოთ. ესე იგი, აქ ჩანს თუ ქალბატონი ბრძანდებით. წალქვეშა დინებები. რა გიშლით ხელს? გიშლით მამაკაცი, შეუმდგარი მამაკაცი გიშლით ხელს, ნერვებს და ნერვებს, ხელს და ნერვებს. აბა რამდენად არის მიზანშეწონილი ამ მამაკასთან ურთიერთობა, ვნახოთ. სამყაროს არ მოსწონს ეს ურთიერთობა, ხელს არ გიწყობთ, დასუსტებულია ენერგეტიკა. და რამდენად არის მიზანშეწონილი, რომ თქვენ გახვიდეთ ამ ურთიერთობიდან? დიახ, ამოტრიალებული ქალბატონი ჩანს, დედოფალი, თასების დედოფალი. სამყარო გირჩევთ, რომ ეს ემოციები და დამოკიდებულება ამ მამაკაცის მიმართ შეცვალოთ და გაუშვათ თქვენი ცხოვრებიდან, ან თქვენ გახვიდეთ მისი ცხოვრებიდან. რას მოგიტანთ ეს ურთიერთობა? რას მოგიტანთ ეს ურთიერთობა? დროის კარგვას, რაც ღირებული უნდა შეგექმნათ თქვენ ცხოვრებაში და რა პერიოდშიც უნდა შეგექმნათ, გაიწელება ძალიან ძალიან დიდ პერიოდზე და შეიძლება არც განხორციელდეს. ეს არის ხელისშემშლელი სიტუაცია, ამაზე დაფიქრება ღირს ნამდვილად. შემდეგ მეორე თვეში თქვენ ჩანხართ სტარიყოთ დაფიქრებული. ესე იგი, სამი თვის პროგნოზზე ხო საუბრობთ, მეორე თვეზე ვსაუბრობთ ახლა. მეორე თვე თქვენი დაფიქრება ჩანს, აბა ნახოთ. კი ბატონო, აი ნახეთ. თქვენი დაფიქრება აი ეს ასე გამოიყურება მხოლოდ დახრილ მდგომარეობაში. აი ასეთნაირად იყო, აი ასე. ეს არის წყალქვეშა დინებები, რომ გამოსავალი ნაკლებად ჩანს აი ამ სიტუაციიდან. მეორე თვეში იქნება რაღაცა დამაბრკოლებელი, რაღაცა სულიერი გონებრივი, რაღაც თითქოს ჩიხში ხართ რაღაცნაირად და ვერ ფიქრობთ გამოსავალზე. გესმით, რა გამოსავალი შეიძლება მიაგნოს ადამიანს? აი ამას ვერ ხედავს. აბა ნახოთ, გამოსავალი, რომელიც აუცილებლად არის. კი ბატონო, როგორ არა. აი ნახეთ, გამოსავალი. ისევ და ისევ აქტივობა, რომელიც თქვენ მაინც და მაინც არ გახასიათებთ. აქტივობა. პასიური ადამიანი ხართ. ცოტა არ იყოს ზარმაციც არ გეწყინოთ. სამყარო ითხოვს თქვენგან აქტივობას. და მხოლოდ ამ შემთხვევაში მიაღწევთ თქვენ წარმატებას და მხოლოდ ამ შემთხვევაში არაულით გვერდს იმ ბედნიერებას, იმ წარმატებას, რომელიც მოდის თქვენკენ. და მესამე თვეში ჩანხართ თქვენ უფრო გამართული წელში, საკუთარ თავში დარწმუნებული. და ნახოთ მესამე თვეში. აი მესამე თვეში აქაც კვერთხები ამოვიდა. ნუგეშინიათ, წინ გადადგით ნაბიჯი თამამად, ნურაფრის ნუგეშინიათ, თითქმის საქმე უკვე მიღწეულია. კვერთხები, ნახეთ, შეფოთლილიც არის მიზნის მიღწევა, მიზანს უკვე ხედავთ თქვენ. და რატომ გეშინიათ ნაბიჯის გადადგმა? ეს თქვენი საქმეა, თქვენია და ამიტომ ნუიხევთ უკან. იმიტომ რომ თქვენ თუ დაიხევთ უკან, მაშინ სხვა შეასრულებს აი ამ თქვენს დაწყებულ საქმეს და სხვა შეხვდება გამარჯვება. ასე რომ უკან არ დაიხიოთ, ამისი თქმა მინდოდა. და ბოლოს, რაშიც ეჭვი გეპარებათ,
რაში ეჭვგებარებათ, მაგრამ ეს აუცილებლად მოხდება. რაშიც ეჭვი გეპარებათ, როგორ ხედავს ამ საკითხს, რაში გეპარებათ ეჭვი? რაშიც ეჭვი გეპარებათ, ვნახოთ აბა. კი ბატონო, ეჭვი გეპარებათ რაღაცაში, რომ არ გამოვა ეს საქმე, რომ ამ საქმეს არ გააჩნია ის მუხტი და ის ენერგია და ის მოწადინება და ის ინტერესი არ არის ამ საქმეში და ამ საქმის მიმართ. და რაღაცა გზების ძიებას ფიქრობთ, მაგრამ რა თქმა უნდა, თქვენ აღწევთ მაინც. აი სამიანი ციფრი ამოვიდა, სამიანი. სამიანის კვერთხები. სამი ზოგადად არის, ორი არის შეხვედრა, სამი კი დაწყება. საქმის და პირველი ნიშნები, შედეგი და პირველი ნაყოფი ჩანს. წარმატების მიღწევა, რომლის ჩანასახს თქვენ უკვე დაინახავთ მესამე თვეში. და ვნახოთ ახლა, აი ეს ჩანასახი რა შედეგს გამოიღებს, რაც არის, რაც ჩაიფიქრეთ, იმაზე ვსაუბრობთ ჩვენ. შეიძლება პირად ურთიერთობაზე ჩაიფიქრეთ, შეიძლება ჯანმრთელობაზე ჩაიფიქრეთ, შეიძლება კარიერულ წარმატებაზე ჩაიფიქრეთ, რაზედაც თქვენ ჩაიფიქრეთ. ყველაფერს ვსაუბრობთ, ანუ მიღწევის პერსპექტივა, გამარჯვების პერსპექტივა. გამარჯვების პერსპექტივა, ინახეთ. თეთრ ცხენზე ამხედრებული რაინდი, ეს თქვენ ხართ. ეს თქვენ ხართ ქალბატონი, უბრალოდ მამაკაცისთვის ეს თქვენ ხართ, თქვენ წარმოადგენთ ამას გამარჯვებული ემოციებში და ტრიუმფალური თქვენი სვლა. ქალბატონებისთვის ეს არის თეთრ ცხენზე ამხედრებული რაინდი, რომელიც მისკენ მიაბიჯებს გრძნობებით, რომანტიკული სიყვარული, ძლიერი სიყვარული და ცეცხლოვანი სიყვარული. ვნახოთ აბა, ქალბატონებისთვის ესე იგი ნამდვილად მოხდება. ეს ის, რაც ნამდვილად მოხდება. რა შედეგი მოყვება? აი ამ ტრიუმფალურ სვლას. აი ბატონო, შეყვარებული მამაკაცი შეხრშებათ თქვენ ხელში. ყურებამდე შეყვარებული მამაკაცი, ეს არის ძალიან კეთილი, ერთგული მეგობარი, კარგი მსმენელი, გონიერი, კარგი ადამიანი, და თავისი სიტყვის პატრონი. აი ესეთი პიროვნება გელოდება თქვენ მომა. ხოლო რაც შეეხება მამაკაცებისთვის პასუხი, ეხლა ვნახოთ აბა მამაკაცებისთვის პასუხი როგორი იქნება. მამაკაცებისთვის ეხლა ჩემოკარგებო. მამაკაცებისთვის პასუხი, აბა ვნახოთ. რაშიც ეჭვგებარებათ, მაგრამ ეს ნამდვილად მოხდება. აბა ნახოთ მამაკაცებისთვის, რაშიც ეჭვგებარებათ, მაგრამ ეს ნამდვილად მოხდება. რატო ჩანხართ თქვენ ასე, იცით როგორ, გამკაცრებული? მართლაც არ გჯერათ, რომ მოხდება? აბა ვნახოთ. აი ნახეთ, აი აქ ჩანს თქვენი რაღაცა უკან დახევა, თქვენ აგვერდებით რაღაცა სიტუაციას, მაგრამ იცით, არაფერი არ არის აქ საშიში. არაფერი არ არის, ყველაფერი მშვიდობიანად არის. რაც თქვენ გონიათ, რომ არ მოხდება. აი ნახეთ, აი ტუზის კვერთხები. ეს არის ასრულება სურვილის. ტუზის კვერთხები, რაღაც ახალის დაწყება, ან შეიძლება განახლება, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ასრულება თქვენი სურვილის, მამაკაცებო. თქვენი სურვილის ასრულება. ასე რომ რაში წეჭვი გეპარებათ, მაგრამ ეს ნამდვილად მოხდება. აი ეს არის ამისი პასუხი. დიდი მადლობა, რომ მიყურეთ. დიდი მადლობა, რომ მისმინეთ. თქვენი მყოფებოდით ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობდა ტაროს საჯარო გაშლა ასეთ თემაზე. სამი თვის მოვლენები, რაშიც ეჭვი გეპარებათ, მაგრამ ეს ნამდვილად მოხდება. კი ბატონო, ძალიან კარგი ინფორმაცია მოვიდა, მინდა გითხრათ.
მართლაც რაშიც ეჭვიგებარებათ, თქვენ შეგიძლიათ თქვენი მიდგომებით მთლიანად შეცვალოთ ეს სიტუაცია. თუ თქვენ ნეგატიურად იქნებით განწყობილი და თუ თქვენ იმ ბოლო კადრზე, რომელზედაც მე ხშირად ვსაუბრობ, ძალიან ისეთი უიმედო წარმოდგენა გექნებათ ვიზუალიზაციის პრინციპით, მაშინ ეს არ მოხდება, რა თქმა უნდა, არ განხორციელდება. მაგრამ თუ ბოლო კადრი, აი ეს თქვენი ჩანაფიქრი, თქვენი ოცნება თუ რაც არის, ბოლო კადრი იქნება საზეიმო, ტრიუმფალური და თქვენც იგრძნობთ აი ამას ემოციურად და გრძნობებით, ეს აუცილებლად განხორციელდება, ნამდვილად მოხდება, ისე როგორც თქვენ გინდათ. ასე რომ აკონტროლეთ თქვენი ფიქრები, თქვენი ვიზუალიზაცია, ოცნება კი არა, ვიზუალიზაცია. ოცნება კიდევ სხვა რაღაცაა. ვიზუალიზაციის ტექნიკა, ეს უნდა აითვისოთ და ძალიან გამოგადგებათ. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დააწკაპეთ. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, ჩემთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-343. ვიმეორებ, 599-577-343. დამირეკეთ და მიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენსავე შემოთავაზებულ თემაზე, თქვენივე ჩართულობით, თქვენ და ტარო იქნებით, მე მხოლოდ შუამავალი ვიქნები. მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის ფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.